გეცადნებათ, რომ არ მათემატიკის მასწავლებელი, ხო კაი მასწავლებელი ვარ. ხო და გაკვეთილის მერე მივდივარ ბიბლულში, რომ ლიტას ავურჩიო რაღაცაები მათემატიკას ჯერ ვერა, მაგრამ უკვე ვიწყებთ მეცადინეობებს. მოვედი ბიბლუსის ვაკის ფილიალში, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილია. მიყვარს წიგნების არჩევის პროცესი, იმდენად მშვიდი და სასიამოვნოა. ხო და ეხლა რაც ლიტა მყავს ბავშვის განყოფილებაშიც უფრო მეტ დროს ვატარებ. გიждდები, როცა მისთვის წიგნებს ვარჩევ. ლიტასთვის ვიყიდე მოგზაურობა ზამბეზავრიიდან, აქცია ქონდათ და მოყვა ასევე ორი სათამაშო საჩუქრად. ასევე შევარჩიე 9-დან 12 თვეზე წიგნები, ნელ-ნელა უკვე დაიწყოს ფერების და ცხოველების სწავლას ქალბატონი. ხოლო ჩვენთვის შევარჩიეთ ძალიან კარგი წიგნები, რომელიც თვითგანვითარებისთვის მნიშვნელოვანია. ლურჯი ოკეანის გამოცემის ყველა წიგნი დაგეხმარებათ უკეთესი თავის შექმნაში. ხოლო მე ამჯერად შევარჩიე ძალაუფლების 48 კანონი და ჰეკატეს მანიფესტაცია. და კიდე ჩემმა მეგობარმა მირჩია ძალიან კარგი წიგნი, რომელიც ცევდით და იუმორით სავსეა. ეს არის რომანი შემწვარი მწვანე პომიდორები კაფე USL სტოპში და ბიბლუსიდან შანსი არაა ბლოკნოტის გარეშე გამოვიდე. ეს არის მოლესკინის ბლოკნოტი, რომელზეც ბიბლუსში მითხრეს, რომ არის იტალიური ბრენდი. 1997 წელს მილანში დაარსდა და ამ ბლოკნოტების ფურცელი არ შეიცავს მჟავებს და სხვა მავნე ნივთიერებებს. ძალიან პრაქტიკულია, მნიშვნელოვანი ჩანაწერების გასაკეთებლად. რა თქმა უნდა, ბროკოლის შესაფერისად მწვანე ფერი ავარჩიე და ასევე შავი დიდი ზომის. რადგან ასე ძალიან მომეწონა ბრენდი მოლესკინი. ბიბლუსმა თქვენთვის ჩემი გამომწერებისთვის მომცა 30%-იანი ბაზაკლების პრომოკოდი, რომელსაც აღწერაში დაგიტოვებთ. მოკლედ, ლიტას ძალიან მოეწონა ჩემი არჩეული წიგნები.